შეიძინე კონდიციონერი ყველაზე დაბალ ფასად 499 ლარად მხოლოდ ტექნობუმში და გახდი გრანდიოზული გათამაშების გამარჯვებული. ტექნობუმი ეპოქა და ადამიანის გენერალური სპონსორი. ტექნობუმი წარმოგიდგენთ. ათას 1943 წლის 14 ივნის წალენჯიხაში სოფელ ობუჩთან სამგზავრო თვითმფრინავი ჩამოვარდა. მოსკოვიდან თბილისში მოფრინავდა და მასში სახალხო არტისტი 49 წლის ნატო ვაჩნაძე იჯდა. მისი სხეული ისე იყო დამწვარი, რომ დამყირა ანდრონიკაშვილმა მხოლოდ საგვარეულო ბეჭდით ამოიცნო. საფარ გამრივი დღეს ბერია დაიჭირეს და ჩვენ სახში რომ ვიყავით, მე ძინა და ხედავ რაღაცა არის ხმაური. გამოვიდა და ჩემი დედა კირა შკაფიდან მიდან იღებს ციგნებს, კარადიდან იღებს ციგნებს და იქ იყო ბერიას ციგნები. წაიღო ციგნები, წავედით მე და სამზარეულო დაწვა ისინი. იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ჩვენზე რაღაცა ყოფილიყო. ცხადია, თვითმფრინავის ჩამოვარდნის შემდეგ იქაურობა კგბ-ს თანამშრომლებმა დაიკავეს. იმ პერიოდში ზუგდიდის უშიშროების სამსახურის უფროსი ვინმე ხუტა ხოფენია ყოფილა, რომელმაც თვითმფრინავის ჩამოვარდნის ზუსტი მიზეზიც გამოიკვლია. თუმცა ეს ადამიანი ისე გარდაიცვალა, რომ მომხდარის შესახებ არავისთვის უამბია. ხუტა ხოფენია ჩოხოსანთა წევრი იყო და სიკვდილის წინ ამ ამბავზე დაწერილი წერილები გოგი დოლიძეს გადასცა. იქნებ ამაზე ოდესმე ფილმი გადაიღო და გამოგადგებაო. ხუტა ხოფენია პირადად იყო მომხდარით დაინტერესებული და მოკვლევას მას შემდეგაც აგრძელებდა, რაც ოფიციალური გამოძიება დასრულდა. ანუ ამ წერილში მხოლოდ იმაზე არ იქნებოდა საუბარი, რა ნახა უშიშროებამ დამწვარი თვითმფრინავის ადგილას. თანაც მაშინაც და მერეც ბევრს ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ თვითმფრინავი სინამდვილეში სულაც არ ემსხვერპლა უბედურ შემთხვევას და უამინდობას. ლავრენტი ბერია ხომ ყოველთვის სასტიკად უსწორდებოდა იმ ქალებს, რომლებიც მასთან ურთიერთობაზე უარს ამბობდნენ. ლავრენტი ბერიამ ნატო ვაჩნაძეს კინოსტუდიაში პრობლემები შეუქმნა და იძულებული გახადა, რომ დახმარება მისთვის ეთხოვა. ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს პარტიულ არქივში მივაგენით ნატო ვაჩნაძის ხელით დაწერილ წერილს, სადაც ბერიას წერს, რომ მისთვის უცნობი მიზეზების გამო ვერ ხერხდებოდა ნიკოლოზ ბარათაშვილის შესახებ ფილმის გადაღება. ამავე წერილში ნატო ვაჩნაძე ქართულ კინემატოგრაფიაში თავის დამსახურებაზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ სამი წლის მანძილზე მისთვის გაურკვეველი მიზეზების გამო როლი არ მიუციათ, რის გამოც ის თავს შეურაცხყოფილად გრძნობდა. ნატო ვაჩნაძე ბერიას დახმარებას თხოვს, რომ კინოსტუდიაში, სადაც მას 24 წლიანი სამუშაო გამოცდილება ჰქონდა, შესაფერისი ადგილი მიეჩინათ. ღრმად პატივცემულო ლავრენტი ბერია, მაინც მომიწია თქვენი შეწუხება. ჩემთვის აუცილებელი იყო პირადად მენახეთ, რათა სიტყვა სიტყვით მომეყოლა ის, რისი გადმოცემაც წერილობით მიცნელდება. როგორც ჩანს, ვიღაცას ძალიან არ უნდა კვლავ მიხილოს ეკრანზე, რადგან სამომავლოდ არანაირ გეგმასა და სცენარში გათვალისწინებული არა ვარ. ამ სცენარზე კი დიდხანს ვიმუშავე და ფილმს თუ არ გადაიღებენ, ჩემს ბიოგრაფიაში ეს კატასტროფული მომენტი იქნება. ვინმე წარმოიდგენდა სადმე, რომ ჩემი სახელისა და დიდების მქონე მსახიობი სამი წლის განმავლობაში უმუშევარი დარჩებოდა. ჩვენი სტუდიის ხელმძღვანელობას არ სურს შეინარჩუნოს და გამოიყენოს ძველი კადრები. მე ამ გაუგებარი ინტრიგანულ თამაში ისევ გრძნობ თავს, როგორც გალიაში მომწყვდეული თაგვი. თავს შეურაცხყოფილად ვგრძნობ და ჩემი სამსახურის გარეშე თავი ვერც წარმომიდგენია მომავალში და არც მინდა. თქვენ მე მეუბნებოდით, რომ საჭიროდ თვლიდით ჩემს კინოსტუდიაში მუშაობას. მაშინ გთხოვთ ჩაერიოთ, რომ მქონდეს იქ ჩემი რეალური ადგილი, სტუდიაში, სადაც ვმუშაობდი 24 წლის განმავლობაში. ვთვლი, რომ უფლება მაქვს კინოსტუდიაში ფილმებში ორ წელში ერთხელ მაინც მოვითხოვო მთავარი როლი. რა ვუპასუხო იმ უამრავ ადამიანს, რომლებიც წერილობით და პირადად მეკითხებიან, რატომ აღარ ვარ კინოში? ამავე პრობლემებზეა შინაგან საქმეთა სამინისტროში დაცული კიდევ ერთი წერილი, სადაც ნატო ვაჩნაძე
უკმაყოფილებას გამოთქვამს კინოსტუდიის დირექციის მიმართ, რადგან მათ უარი თქვეს გამოცდილი რეჟისორის ერმოლინსკის მიერ დაწერილ სცენარზე და ფილმზე მუშაობა, ახალგაზრდა გამოუცდელ რეჟისორებს მიანდეს. ნატო ვაჩნაძე წერილში წუხს, რომ ახალგაზრდა რეჟისორების მიერ გაკეთებულ სცენარში საკუთარი თავი ვერ იპოვა და აღნიშნავს, რომ 3 წლის განმავლობაში მას არ ქონია როლი, რაც საკუთარი თავის მიმართ დიდ უსამართლობად მიიჩნევდა. უცნობია, როგორ ჩაერია ბერია ამ საკითხში, თუმცა ნიკოლოს ბარათაშვილის შესახებ ფილმის გადაღება აღარ მოხერხდა. ამბობენ, ბერიამ ნატოსთვის სასურველი გადაწყვეტილების მისაღებად საყვარლობა შესთავაზა. თავმოყვარე ქალმა კი ამაზე რა თქმა უნდა უარი თქვა. ამბობენ, რომ ამის შემდეგ ნატო ვაჩნაძეს სტალინი მფარველობდა. სწორედ ამან გააცოფა ბერია და ჩამოაგდებინა მისი თვითმფრინავი. 1953 წელს ივნისში ნატო ვაჩნაძის დაღუპვის შემდეგ ბერიაც დაიჭირეს. წავიდნენ პარიზში და საბჭოთა ელჩმა თხოვა დედაჩემს, რომ შეხვდით ემიგრაციას. დედაჩემს შეწუხდა, ეხლა რომ პოლიტიკური შეკითხვები მომცენ, ცუდი ამბავი იქნება, ნუ მაინც წავიდა. ელჩმა დიდი მადლობა გადაუხო და შემდეგ უკვე ჩამოფრინდა თბილისში. დრო გავიდა და ერთხელ გაისმა ზარი და ბედა გიორგი გავიქეცით, გავაღეთ კარი და ხედავთ გას მოხუცი ადამიანი, ბლანჟიანი და ჯოხი უჭირავს. რაღაცა ისაუბრეს, რო წავიდა ის კაცი, გვითხრა მედა გიორგის, ეს არის დიდი მეცნიერი, ექვთიმე თაყაიშვილი, დაიმახსოვრე. შემდეგ მოხდა ისეთი ამბავი, დედა დაიბარეს კაგებეში. ვიღაცა თანამშრომელი იყო ჯერ და უთხრა, თქვენ უნდა დაწეროთ ყველაფერი, რაც მოხდა პარიზში. დედამ უთხრა, რატომ უნდა დავწერო მე? იქო, ესო იყო ელჩის დავალებით, მე ყველაფერი შევასრულე და ელჩმა მადლობაც მითხრა. კარგიო, ხვალო თქვენ შეხდებით რაფავას. საშინელი ადამიანი იყო რაფავა და დედაჩემი შეხვდა რაფავას. რაფავე უნდა დაწერეთ ეს ამბავი. დედაჩემმა თქვა, მე არ დავწერ, იმიტომ რომ ყველაფერი ცნობილია, ეს მოსკოვში არის გადაგზავნილი, იმიტომ რომ ელჩმა თქვა, ყველაფერი კარგად არის. რაფავამ უთხრა, რომ თუ არ დაწერ, დაგიჭირთო. დედამ დაწერა და მე მიწერა წერილი ბერიას, რომ ასეთი მდგომარეობა ვიყავ ესა და ეს იქა და ასეთი ამბავია, უნდა დავიჭირო. მეორე დღეს მოვიდა წერილი სტუდიაში და იყო პარტკომი ბანკოვი, რომელმაც წააკითხა დედას ეს და იქ ეწერა ამხანაგო ნატო, ნუ შეწუხდებით, ეს იყო ადგილობრივი ინიციატივა, იმუშავეთ, ყველაფერი კარგად არის. ბანკომ აიღო ესა და ამგვარად დედაჩემი ჩვეულებრივად დაიწყო მუშაობა. ნატო ვაჩნაძე 1904 წელს დაიბადა ვარშავაში. მამა გიორგი ანდრონიკაშვილი იყო, დედა კი პოლონელი ეკატერინე სლივიცკაია, რომლის ბებიაც ოპერის ცნობილი მომღერალი იტალიელი ვოზოლი გახლდათ. მამა ადრე გარდაეცვალა. პოლონელმა ქალმა 4 ობოლი ქმრის მიტოვებულ განადგურებულ მამულში წაიყვანა, კახეთში. ეს შენობა, სადაც ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით, არის საგვარეულო სახლი ანდრონიკაშვილების, რომელიც ააგო ნატო ვაჩნაძის დიდმა პაპამ, პაატა ანდრონიკაშვილმა, 19 საუკუნის დასაწყისში. და თავისი არქიტექტურული თვალსაზრისით ეს შენობა უნიკალურია კახეთში მდებარე ამ ტიპის ნაგებობებს შორის. ნატო ვაჩნაძეს მოუწია ბავშვობის გატარება საგვარეულო ეზოში და ძალიან თბილი და საინტერესო მოგონებები აქვს მას კახეთზე. კახეთი მიყვარს როგორც მშობელი დედა, ასე წერს ის თავის მოგონებებში, რომელიც ცხოვრების ბოლომდე გაყვა, აი ეს სასიამოვნო ბავშვობის მოგონებები, როგორ ცხოვრობდნენ აქ სოფლური ცხოვრებით. ნატო ვაჩნაძის მამა გახლდათ სამხედრო პირი, ის მეფის არმიაში მსახურობდა და ამ პერიოდში მეფის რუსეთი იბრძვის დაუმორჩილებელი მთიელი ტომების წინააღმდეგ. და ერთ-ერთი სამხედრო ექსპედიციის დროს მთიელთა ტომების ბელადმა, ზელიმ ხანმა, იმსხვერპლა ნატო ვაჩნაძის მამის სიცოცხლე. დაქვრივებული ეკატერინა სლივიცკაია 4 შვილით გადმოდის აქ გურჯაანში, ქმრის მამულში. საცხოვრებლად, იმიტომ რომ მას 4 შვილის რჩენა მოუწევდა და მატერიალურად არ ქონდა ამის შესაძლებლობა, რომ ქალაქში დარჩენილიყო. მანამდე სანამ გურჯაანში ცხოვრობდნენ ანდრონიკაშვილები, ცხოვრობდნენ ზევით, კომბორის ქედზე იყო სოფელი კერა დაბა და ქალაქივით რაღაცა ფხოველი. და აი ამ გურჯაანიდან იქ უნდა რასულიყავი, მანქანით არ იყო მაშინ, ფეხით უნდა გაგებული 7-8 კილომეტრი და მერე ჩავა. უკვე დედა აღარ იყო და ერთი კაცი მეუნება იქაური, ბატონო გიორგი, როგორი უბრალო ქალი იყო და თქვა,
მოვიდა ხო ერთხელ და ჩვენ ბიჭები იყვნენ რა გითხარ რომ ეხლა მე იქ მინდასწრობ ხოლში რა ჩვენ ძნაპრების შოპერში და წავუმყევით და წაყვენ ეს ბიჭები ტყეტყე იარეს და თუ გზაში ფეხსაც მე გაიხანდა და ფეხში შველი მიიღო ეს მაგათს იყო დიდი რაღაცა ფაქტი რომ ხელა ვარსკვლავი და დადეს მიწაზე ფეხში შველი კახეთი ისე მიყვარს როგორც ამ ქვეყანაზე ყველაზე უძვირფასესი მშობელი დედა ან ღვიძლიშვილი სადაც უნდა ვიყო თითქოს ისევ თვალწინ მიდგას და შევიგრძნობ სოფლის ფერებს გაზაფხულის ჰაერის ნესტიანობას ზაფხულის დღეების სურნელოვან მსხუნვარებას და როცა მრავალი წლის შემდეგ კვლავ მოხვდები მშობლიურ მიწა-წყალზე ჩემს არსებაში მყისვე ახლდება ის რიტმები სიმღერები რითაც სავსე იყო ჩემი მოგონება სამშობლოზე თითქოს აქედან არასოდეს გამგზავრებულ ვარ მუდამ თანთან მქონდა ეს უზარმაზარი ბუნება სადაც ცხოვრება გადამისვრიდა ნატო ვაჩნაძე ნატო ვაჩნაძე უყვარდათ და მისი თამაყობდნენ როგორც კახეთში ისე მთელ საქართველოში მას აღმერთებდა არტისტული საზოგადოება უბრალო ხალხი მაყურებელი მოუთმელად ელოდა ეკრანის ვარსკვლავის გამოჩენას მის ცხოვრებასაც განსაკუთრებულად ადევნებდნენ თვალს სილამაზე არის ტალანტიო ნათქვამია კინო დანახვისთანავე მოიხიბლა ნატო ვაჩნაძის სილამაზით შემდეგ ნატო და მისი უფროსი და კირა თბილისის ქალთა გიმნაზიაში სწავლობდნენ. ნატომ თავისი პირველი ქმარი კახეთში გაიცნო. მერაბ ვაჩნაძეს ისე შეუყვარდა გოგონა, სწავლის დამთავრებას აღარც დაუცადა. მოჰკიდა ხელი 7 კლას დამთავრებულს და ცოლად მოიყვანა. ვაჩნაძეს და ნატოს ვაჟი შეეძინა, რომელსაც თენგიზი დაარქვეს. საბოლოოდ ეს ქორწინება წარუმატებელი აღმოჩნდა. თუ რამეს მივახციეთ მისმა შვილებმა ცხოვრებაში რა, აი მისი აღზრდის ნაკუფია. გზდიდა ის უმაღლეს მორალური პრინციპებით. Ну, მოიხსენებათ ალბათ და მე მინდა რომ მაყურებელ მეწოდოს, ნატო ვაჩნაძე, ანუ ნატო ანდრონიკაშვილი, თავისი გვარი იყო ანდრონიკაშვილი, ვაჩნაძე იყო დედას მეორე გვარი პირველი ქმრისგან. თავადი იყო. თავადი. მაგალითად, დედა ყავდა ჭავჭავაძე. დედა კი ბებია. რომელიც იყო ილიას ბიძაშვილი. ანუ ეს ისტორია არის, გესმის, რომელიც შექმნა ქართული კულტურა მე-19 საუკუნის. და აი მაგ პრინციპებით გვზდიდნენ. დაახლოებით იმას გეუბნებოდა, რაც მე ილიამ თავის ნაწარმოებში ლაპარაკა. და იყო აბსოლუტურად უბრალო. აი, ყავდა ვეღაც მოსამსახურე ხო ქალი. ისო დაიწყებდა იატაკების რეცხვას. დეჩემს ვერცებოდა ხოლმე. აი ატაკებს ხეხავდა. ნატო ვაჩნაძეს ხო წარმოუდგენელია მაყურებლისთვის და ფანჯრებს რეცხავდა, საწმოთი თვითონ გვიკეთებდა და საერთოდ ესეთ ადამიანი იყო. ქართული კინოს კაშკაშა ვარსკვლავი ნატო ვაჩნაძე ყველასათვის სასურველ ქალად ითვლებოდა. ამასობაში კი ქართულ კინოსამყაროში დიდი ნაბიჯებით მოემართებოდა ქარიზმატული ნიკოლოზ შენგელაია. ამ ორ ადამიანს წინელოდა დიდი სიყვარული, სწორედ ისეთი, ყველაფერზე რომ უარსათქმევინებს ადამიანს იმ ერთადერთი ადიდებულ მდინარესავით წამოსული გრძნობის გარდა. ბედნიერი აღმოჩნდა ნატო ვაჩნაძის მეორე ქორწინება ნიკოლოზ შენგელაიასთან. გიორგი ძალიან კარგად სწავლობდა. დაამთავრა სკოლა მედალზე. თენგიზის კარგად სწავლობდა, ისევ უფროსი იყო. მე ვიყავი ძალიან ცუდი ბიჭი, ასე რა თქვა რა. ძალიან ვაწუხებდი დედას. ჯერ კიდევ мама იყო, ცოცხალი, როდესაც მე ომი დაიწყო და მე და ჩემმა მეგობრებმა მაშინ 8 წლის ვიყავი, გადავწყვიტეთ რომ წავიდეთ ფრონტზე და გიტლერს ეომოთ. და ჩვენი მატარებელი როცა ჩავიდა მცხეთაში, ჩვენ დაგვეძინა. მილიციამ ჩამოქსვა. ჩაგუყანეს მილიციაში და იქ ტირილი დავიწყოთ ერთმა ბიჭმა უთხრა, ესო ნატო ვაჩნაძეს შვილიაო, ჩემზე თქვა. Ну, იმათა დაურეკეს დედა, დედა დაყავდა მანქანა საერთოდ და მოვიდა მანქანით, წაგვიყვანა. ძალიან გაუხარდა რომ ასე ჩვენ დავამარცხეთ ჰიტლერი და წამოგვიყვანა სახლში. мама გაბრაზებული დახტა მოგვიანებით თავზარდამცემი იყო ნატოსთვის მეუღლის სიკვდილი შვებას ერთ რამეში პოვებდა მიუჩდებოდა თავის პობედას და კახეთისკენ მიქროდა ყოველთვის ჩერდებოდა იმ ადგილას სადაც ნიკოლოზი დაიღუპა თითქოს შორს გადაკარგულ ქმარსელოდებაო საათობით იდგა ჩაფიქრებული мама იღებდა ბოლო სურათს ის კიდევ დაბრუნდება კახეთში და мамаჩემ დაყავდა ხალხი იყო წასული ფრონტზე კინოსტუდიიდან თანამშრომლები
მამას დაყავდა საბარგო მანქანა, რომელსაც ედო გამნათების აპარატურა. და ერთ დღეს მე ვითხარ, რომ არ მყავსო გამნათებები და დამეხმარეო. მომცეს ფოლგით, ესეთ ფოლგით საერთოდ ფარი. დავდექი და ნუ ახლა მამას მეხმარები გავქვავდი. რო დავთავდა გადაღება, მომეჩემ მითხა, შენ გამნათებელი ხარ, ეს იყო ჩემი პირველი პროფესია კინოში. მაგრამ მე ცუდა დამთავრდა საქმე, ჩვენ წაგვიყვანეს უკვე თბილისში, დედა წამოვიდა, დედა რამდენიმე ჯერ ჩავიდა, ეხვეწებოდა მამას, რომ წამოდი, იმიტომ რომ ცუდა თახარო, მამა არ წამოვიდა, იმიტომ რომ თქვა, რომ ხალხი იღუპება და მე ვიღებ უნდა გადავიღო. წამოსვლისას მამა გარდაიცვალა. მაშინ მე ვიყავი 9 წლის და არ მესმოდა ეს რა არის და რა მოვიდა მამას და მითხესო გული გაუშტა და მე ვთქარი შეოკერო გული არ ვერ გავიგე ინფარქტი მაშინ ეგეც სიტუაცია აგრეთვე არის რა თქმა უნდა მოგონებები ნიკოლოზ შენგელაიაზე მის მეუღლეზე ოღონდ ეს რა თქმა უნდა რუსულ ენაზეა მაგრამ ისევ ისეთივე ჩასწორებით ჩანაცვლებით სიტყვების და რაც თავარია სხვადასხვა შეიძლება თქვას წინადადებებიც კი გაუქმებული აქვს თლიანად და ციტატები აქვს სხვადასხვანაირად ყოველ მოგონებაში რა თქმა უნდა მაქსიმალურად ცდილობს რომ ცდილობს და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიყვარული ჩანს მათი შენ საქართველოს დედოფლობა დაგშვენდებოდა დაგშვენდებოდა რარიგად დაგშვენდებოდა ბევრი თაობა გაივლიდა ჟამთა შარაგზას. შენ კი ლექსებში იცოცხლებდი. კარგო, მარად ჟამს. დიდი პოეტი მიგიყვანდა ხალხის გულებთან. ვარსკვლავებივით დაგხედავდნენ შენი თვალები. დავით დიდებასაც გარდასულ საუკუნეთა. სულ ერთი არის. მე შენ მაინც შეგიყვარებდი. ამ დიდებული ადამიანის სილამაზე მიოსებ ნონეშვილს ეს გენიალური ლექსი შეაქმნევინა. პოეტმა სიმონ ჩიქოვანმა კი ამომწურავად დაახასიათა ამ სილამაზის ღრმა სიმბოლურობის ძირები. ამ ადამიანის ხაზგასმით ქართული სილამაზე მოგვევლინა როგორც საქართველოს წარსულის, დღევანდელობის და მისი ბუნების ნაწილი. ამიტომ იყო, რომ მისი მშვენება ასეთ ჰარმონიაშია საქართველოს ბუნებასთან. თავისი სახის სილამაზის მეშვეობით მან თითქოს წაშალა საზვარი, სინამდვილესა და ხელოვნების სამყაროს შორის. ეკრანმა ვერ გადმოსცა სრულად ის სილამაზე, რომელიც მას ჰქონდა. ნატო ვაჩნად, როდესაც ქუჩაში მოდიოდა, შეუძლებელი იყო, მისთვის თვალი არ გაგეყოლებინა, ყველა მონოსკულივით უყურებდა მას, არაჩვეულებრივი ფერის თვალები ჰქონდა, არაჩვეულებრივი ეშხი. ეკრანმა თურმე ვერ გადმოსცა ის სილამაზე, რომელიც მას სინამდვილეში ჰქონდა, მაგრამ იმასაც აღნიშნავენ და ეს ჩანს კიდევაც, რომ ეკრანი ძალიან ფაქიზია, არა მარტო ნაზინაკვთების, არამედ ადამიანის სულიერი სამყაროს მიმართ და ეს კი გადმოსცა ეკრანმა და ეს დაინახა მილიონობით მაყურებელმა. განსაკუთრებით უყვარდა ნატო არ მარტო საქართველოსი, არამედ მთელ საბჭოთა სივრცეზე. ეს ნატო ვაჩნაძეა, ქალი, რომლის მშვენიერებას შემოდგომა არ დასდგომია. ნატო ვაჩნაძე მართლაც ქართული კინოს მშვენება იყო. ქალი ლეგენდა, რომელმაც გამოჩენისთანავე აალაპარაკა მთელი საბჭოეთი. როცა მისი შესრულებული როლები იხილეს, გაკვირვება ვერ დამალეს და თქვეს, რომ ეს საოცრებაა. ნატო ვაჩნაძის სილამაზითა და სამსახიობო ნიჭით მთელი მსოფლიო აღფრთოვანებული იყო. მათ შორის ბორის პასტერნაკი, რომელმაც ქართულ მსახიობს 1959 წელს წერილი მისწერა. ეს წერილი დღესდღეობით თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმში ინახება. ბორის პასტერნაკი ამ წერილში ხაზს უსვამს ნატო ვაჩნაძის სამწერლო ნიჭსაც და აღნიშნავს, რომ ნატო ვაჩნაძეც მოგონებები საკმაოდ გამართული ლიტერატურული ენით უწერია. მუზეუმის ხელნაწერთა და საარქივო დოკუმენტთა ფონდში დაცულია ნატო ვაჩნაძის მთლიანი არქივი, რაც კი პირადი სახის იყო მისი ნაწერი, წერილებიც და სხვადასხვა სახის მასალა. მათ შორის არის აღსანიშნავი მოგონებები, რომელიც მან თავად იტალიიდან მგზავრობის დროს დაწერა. მართალია შემდეგ უკვე წიგნის სახით გამოიცა, მაგრამ მთავარი მაინც მე მგონი ის არის, რომ მისი ხელნახებია, მისი ავტოგრაფია და ავტორისეული
ჩასწორებებით არის. თავისთავად რა თქმა უნდა გასტროლი იყო და ამიტომ იქ უკვე შთაბეჭდილებებს ძალიან აღმატებულ ფორმაში წერს, რამდენად კარგი იყო, რამდენად მნიშვნელოვანი იყო. ეს მთლიანად ფაქტიურად აი ეს ნაწილი რაც არის 56 გვერდს წარმოადგენს, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანია მისეული ჩასწორებებით, რომ უკვე თავისთავად ძალიან კარგია როგორც მკვლევართათვის, ისე ნატოვაჩნაძის თაყვანისმცემლებისთვის. ხელოვნება უკვდავია, მასში წარმოჩენილი ვარსკვლავები კი ჟამთასვლის განმავლობაში ფარდას ეფარებიან, მხოლოდ ქრებიან და ამ ქვეყნად ლეგენდებად რჩებიან. თაობათა სვლას უტოვებენ იმ მხატვრულ სამყაროს, რომელშიც ერთ დროს ცხოვრობდნენ, როგორც ვარსკვლავები. ვარსკვლავები არ კვდებიან, ვარსკვლავები ქრებიან მხოლოდ. საოცრად აქვს გადმოცემული ოთარ სეფიაშვილის ხელოვნების როლი საზოგადოებაში და მართლაც უკვდავი ლეგენდის ნატო ვაჩნაძის მხატვრული ცხოვრება. ერთ მშვენიერ დღეს გამოვედი თეატრალური ინსტიტუტიდან და ოპერასთან გადავედი რუსთაველზე მეორე მხარეზე. დილა და ხედავ ქუჩარი თითქმის ცარიელი და ხედავ ქუჩის მარჯვენა მხარეს მოდის ნატო ვაჩნაძე. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ღმერთი ქალი რომ მოდის ქუჩაში. აი ისიც შოკირებული ვიყავი და გამოვიდა ისე რომ ის მოდიოდა ჩემი მიმართულებით, მე მისი მიმართულებით და მე იმდანაც ვიყავი აღფრთოვანებული, გატაცებული ეს მარადიული სიყვარული, მარადიული პატივისცემარი, რომ წამით გავიფიქრე რომ ალბათ მოდის რომ მომილოცოს მე რომ გავხდი მისი კოლეგა, პირველი კურსის სტუდენტი და რომ ჩამია, რა თქმა უნდა, არ მომსალმებია, ის გაიღიმა და ჩავიდა გადასასვლელში და მე დავჭი ასე ხახამშვალი. სრულიად გადაუჭარბებლად შეიძლება ვთქვა, რომ თუ ქართულმა კინომ გაიმარჯვა, ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ნატო ვაჩნაძეა. მის სახეში ხომ ზეციური სიმშვიდე და ანგელოზის ისადავეა. სწორედ ასეთი თვალები აქვს ქართულ ფრესკებზე ღვთისმშობელს, რომელსაც წაშლია საღებავი და რომლის თვალები დახვრეტილია მოღოლებისა და ოსმალთა თულეკების ტყვით, წერდა ტიციან ტაბიძე. 20-იანი წლების ქართული პოეზიის ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმომადგენელი. ის იდგა ქართული კინოს სათავეებთან, ფაქტურად პირველივე ფილმებში მიიღო მონაწილეობა, მან გაუხსნა საქართველოს და ქართულ კინოს საერთაშორისო ეკრანზე ნაგზა. Да, დიდი როლი შეასრულა, რა თქმა უნდა, ქართული კულტურის პოპულარიზაციაში, იმდანაც რამდენადაც მილიონობით მაყურებლის თვალში ის იყო საქართველოს სიმბოლო, ქართული სულის განსახიერება. ის შემთხვევით აღმოაჩინეს. თბილისში 1923 წლის ოქროსფერი შემოდგომა იდგა. ნატო თბილისში მუშაობდა მუსიკის მასწავლებლად. რეჟისორი ამობეგ ნაზაროვი ნებანება დასეირნობდა და ფილმის მამის მკვლელის მთავარ გმირს დაეცებდა ყველგან. ქუჩებში, კაფეებში, საზოგადოების თავყრილობებზე. როცა ფოტოგრაფ შიხმანის ვიტრინას შაუარა, მისი ყურადღება ნატიფმა და ძალიან სათნო სახე მიიზიდა. აღფრთოვანებული დარჩა ფოტოსურათით. გახარებული შევარდა ფოტოატელიეში და მომხიფლელი გოგონას მისამართი გაიგო. ნატოს მოსაძებნად გურჯაანში იმ დღესვე მიავლინა თავისი ასისტენტი შაქრო ბერიშვილი, რომელიც მეორე რეჟისორის ფუნქციას ასრულებდა და ერთ-ერთი როლის შემსრულებელი იყო ფილმში მამის მკვლელი. შაქრო ბერიშვილმა გაიგო უცნობის მისამართი. კითხვა-კითხვით ჩააგნო გურჯაანში და ცოტა ყოყმანის შემდეგ დაითანხმა არსენა ყაჩაღის გადაღებაზე. ჩამოვიდა ნატო თბილისში და მაშინვე ხმა გავარდა. ქართულ კინოს ულამაზესი და ძალიან ნიჭიერი მსახიობი მოევლინაო. 1923 წელს თბილისის კინოსტუდიამ მუნჯი მხატვრული ფილმის არსენა ყაჩაღის გადაღება დაიწყო. ნატო ვაჩნაძისთვის, როგორც დამწყები მსახიობისთვის, მოულოდნელად შექმნილი ატმოსფერო სირთულით იყო მოცული, მაგრამ მან მოგცა 19 საუკუნის რეაქციულ პირობებში დაჩაგრული და დამონებული სრულიად უუფლებო ქალის სახე. ნატო ვაჩნაძე არის პირველი ქართველი კინოვარსკვლავი და არა მარტო პირველი ქართველი კინოვარსკვლავი, ამ საბჭოთა ვარსკვლავი ერთადერთი იყო ის მთელი 20-იანი და 30-იანი წლების პირველ ნახევარში. სხვა ვარსკვლავი საბჭოთა კინოს არ ყოლია. და მინდა ვთქვა, რომ აი ასეთი სიდიდის ვარსკვლავი, მეგა ვარსკვლავი, რომელსაც აქვს მსოფლიო ცნობადობა, დღემდე ქართულ კინოში არ ყავს.
Сул рамденიმე თვის შემდეგ არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელმა საბჭოთა კავშირმა გაიცნო ნატო. Მისი ფოტოები სწრაფად გავრცელდა ჟურნალებში. 1920-30-იან წლებში ნატო ვაჩნაძე საბჭოთა ეკრანის მეგავარსკვლავი გახდა. Მისი კარიერის მწვერვალზე საბჭოთა კინომ მას ჰოლივუდის სტილის ბრწყინვალება და დიდება მოუტანა. Მისი ლეგენდა შექმნილი საბჭოთა კინორეჟისორების მიერ კინოთეატრებში ანშლაგებს ქმნიდა. Მისმა პოპულარობამ ქართული კინოსტუდია საბჭოთა კავშირში უდიდესი გახადა. Нато Вачназис популярობა იმდენად დიდი იყო, რომ მოხდა ასეთი ფაქტი. Ахла кинотеатრებში შემოსული ფული მიდის სადღაც და სადღაც და მეორე უბრუნდება კინოსტუდიას. Машин ყოველ საღამოს რაც შემოდიოდა ფული, იმავე საღამოს მიდიოდა გოსკინპრომში, ანუ სახკინოთეატრში და ამით იწყებოდა მეორე ფილმის გადაღება. ეს არის უნიკალური ფაქტი კინოს ისტორიაში, რომ ერთი მსახიობის ხარჯზე ერთი მისი ფილმის ხარჯზე იწყებოდა მეორე ფილმის გადაღება. აი ეს არის ყველაზე მთავარი ნატო ვაჩნაძის შემოქმედებაში. ივანე პერესტიანის კინოსურათში სამი სიცოცხლე მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა ნატო ვაჩნაძეს. მის მიერ განსახიერებული ესმა უშუალო ემოციების მქონე პერსონაჟია. მსახიობის სილამაზეში გამოხატული კეთილშობილება ხალხის თანაგრძნობასა და სიყვარულს იწვევდა. ნატო კი არ თამაშობდა ეკრანზე, ესმას სიცოცხლით სიცოცხლობდა. მაშინაგანი განცდის გამოსახვა მინიმალური გარეგნული საშუალებებით ისე ეხერხებოდა, როგორც სხვას არავის. ორივე მხრიდან, დედის მხრიდანაც და მამის მხრიდანაც მას არისტოკრატული ჩამომავლობა ჰქონდა. და ეს აისახა მის გარეგნობაზე, მის ნიჭზე. მის გამოჩენამდე ქართულ კინოს არ ყავდა ისეთი მსახიობი, რომელიც მას წარმოაჩენდა. მიუხედავად იმისა, რომ იქამდეც არაერთი საინტერესო მსახიობი მოღვაწეობდა, მისი სახე ქართულ კინოსთან გაიგივდა. მისი გამოჩენა მნიშვნელოვან თარიღად იქცა, რადგან ამას მოყვა დიდი ინტერესი ქართული კინოსადმი, როგორც ეროვნული თავისებურების მქონე ხელოვნებისადმი და ძალიან პოპულარული გახდა. იმ წლებში არაფერს ჰქონდა ისეთი წარმატება, როგორც მუნჩ ფილმებს ნატო ვაჩნაძის მონაწილეობით. ხმოვან ფილმებშიც მონაწილეობდა, მაგრამ როგორც კინოკრიტიკოსები აღნიშნავენ, ნატოს მთელი სიძლიერე იმაშია, რომ ძალზე გამომსახველად თამაშობდა. იმ სურათებში სიტყვა ზედმეტი იყო. ახლა შეადარეთ, ესე იგი, გადაიღეს ფილმში, 4 ფილმში, მაგრამ მსახიობური კარიერა იწყება მაშინ, როცა იგი ხვდება პირველ ქართველ რეჟისორს ალექსანდრე წუწუნავას. ამას თვითონვე აღიარებს, რომ ხოდ მის შემდეგ დაიწყე მე ფიქრიო, რაც მოხდი წუწუნავასთან, ვინ არის დამნაშავეში ითამაშა. ახლა რატომ მიიწვია უკვე აღიარებული მსახიობი წუწუნავამ ნატო ვაჩნაძე თავის ფილმში? ამაზე არის შესანიშნავი კომენტარი. ჩემთვის არაფერს არ ნიშნავდა მისი პოპულარული სახელიო. ჩემთვის მთავარი ის იყო, რომ მისი თვალებიდან ქართველი ქალის სხივი გამოდიოდა. იმ დროს კინო სრულიად ახალი ხელოვნება იყო და წარმოიდგინეთ ხალხისთვის როგორი მიმზიდველი იქნებოდა. ნატო ვაჩნაძე ნამდვილი ვარსკვლავი იყო, თუმცა ვარსკვლავური ცხოვრება არ ხიბლავდა, სადა და უბრალო იყო. დედაჩემი საერთ წარმატება ეკრანზე, განაპირობა, მისმა ბუნება, მისმა ხასიათმა, ძალიან უბრალო ქალი იყო. იმიტომ მიიღო მასიურად მაყურებელმა. სამაგათო სახე იყო, გესმის, არ იყო ცივი ქალი, არ იყო ლამაზი, მაგრამ დემამოსული ქალი იყო უბრალო. და აი ოჯახს ეგეთი იყო. ანუ უფრო სწორედ, ოჯახში იყო ეგეთი, თავის შვილებთან იყო ეგეთი და მე ეგეთი გადავიდა ეკრანზე, გამიგე? და ჩვენთან ნუ აი ის რაც აქ მაგათ ეკრანზე ხო ის ერბილე ღიმილი. აი ამ აურაში ცხოვრობდით მე და ჩემი ძმები. როგორც დედა მაგალითად მე არ მახსოვს, რომ დედა რამეზე გაბრაზებულიყო. სათარ არ შეიძლება გაბრაზება ესეთ ადამიანებს. ბუნებას, რომელსაც მიუცია მისთვის უმშვენიერესი მადლი სილამაზისა, მიუცია აგრეთვე იშვიათი თავმდაბლობა და სათნოება. ესეც თითქმის თანაბარი ღირებულების ბედნიერებაა. ამიტომ არის, რომ ნატო ვაჩნაძე საგრძნობლად გამოირჩევა არა მარტო ქართულ კინომსახიობთაგან, არამედ სხვათაგანაც. ტიციან დაბიძე. ძალიან საინტერესო მოგონება აქვს ნატო ვაჩნაძეს ვანო სარაჯიშვილთან დაკავშირებით. მამის მკვლელში მისი პარტნიორია ვანო სარაჯიშვილი. სხვა შორს ის, მე მგონი, ეს ერთ-ერთი თუ ერთადერთი როლია ვანო სარაჯიშვილის როგორც მსახიობის.
და ხშირად სტუმრობდა ის სიღნაღში ვანო სარაჯიშვილს და აი ამით ყოველთვის ამაყობდა რომ მას აი ამ საქართველოს ბულბულისთვის მოუსმენია იმ პერიოდში ზუსტად როდესაც მას ემღერებოდა და აი ალაზნის ველზე რალამაზად იშლებოდა ვანო სარაჯიშვილის ეს უკტავი ჰანგები. ნატოს ცხოვრებაში გარდატეხა შეიტანა კოტე მარჯანიშვილთან შეხვედრამ. ეს მოხდა შტეფენ ცვაიგის ნოველის ამოკის გადაღების დროს. მარჯანიშვილს ნატოსთვის მიუმართავს. შენ იტალიელს უნდა დაგამსგავსო. შენ მშვენივრად ითამაშებ ჩემ სურათში. მე შენგან მსახიობ შევქმნი. ძალიან საინტერესო იყო რომ ნატო როგორც ცნობილია თამაშობდა მხოლოდ და მხოლოდ ქართველ ქალებს. მაგრამ მოხდა ის რომ კოტე მარჯანიშვილმა გადაიღო შტეფან ცვაიგის ნოველა ამოკი. ყველას ეჭვებოდა რომ ნატო როგორ ითამაშებსო ევროპელ ქალსო. შეძლებს კი ამის თამაში, იმიტომ რომ თითქოს ის ეგრეთ წოდებული ნატურის სახით იყო მიწეული, როგორც განსახიერება ქართული სილამაზისა. ძალიან დიდი კამათი გამოიწვია, იმან რამდენად სწორი იყო კოტე მარჯანიშვილის გადაწყვეტილება, მაგრამ აი აქ გამოჩნდა სწორედ ნატო ვაჩნაძე, როგორც შესანიშნავი მსახიობი. მარჯანიშვილის ფილმში ნატოს გმირი უკვე თავისუფალი და თამამიქალია. მას შესანიშნავი პლასტიკა აქვს. იგი შესანიშნავად ატარებს სამოს. მარჯანიშვილი მას საჭირო რჩევებს აძლევს და გაკვეთილებსაც უტარებს. საბოლოო ჯამში ამპლუას უცვლის. შემდგომში მარჯანიშვილმა კვლავ მიიწვია ნატო ფილმ „კრაზანაში“ ჯემას როლზე. მას მსახიობობაზე არასოდეს უოცნებია. ყველაფერი ისე სწრაფად მოხდა. კინოსურათები მისი მონაწილეობით, ქუჩებში გაკრული პლაკატები და აფიშები, უამრავი ხალხი კინოთეატრებში. ეს ყველაფერი თითქოს სიზმარი იყო. მალე მუნჯი კინოს ვარსკვლავი გახდა. მას იწვევდნენ ყველაზე ცნობილი რეჟისორები. როგორც თავად ამბობდა, ერთხელ კინოხელოვნებას რომ ესიარა, თავი ვეღარ დააღწია. ნატო ვაჩნაძე ქართველი ვერახალოდნაია. ასე ამცნობდა აფიშების საზოგადოებას ნატო ვაჩნაძის დაბადებას. ნატო ვაჩნაძე თანდათანობით პროფესიონალი კინომსახიობის ოსტატობის დაუფლებას იწყებს. ის საკმაოდ მომთხოვნი ადამიანი იყო და ეს თვისება უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავზე ვრცელდებოდა. ნატო ხშირად აღნიშნავდა, რომ მას არა მხოლოდ პოპულარულ მსახიობად დარჩენა, არამედ ჭეშმარიტ პროფესიონალად ჩამოყალიბება უნდოდა. ნატო ვაჩნაძე არის ქართული ეკრანის პირველი და მარადიული ვარსკვლავი. მხოლოდ ამ შემდეგ შეიძლება ვისაუროთ იმ ფილმებზე, რომლებშიც იგი იქნა გადაღებული და აქ საინტერესო არის ერთი მომენტი. ნატო ვაჩნაძე უკვე ცნობილი მსახიობი იყო. იგი ცნობილი გახდა პირველივე ფილმიდან „მამის გულ“ რომ გამოვიდა. ერთ კვირაში მოკლედ ვერახალოდნა ეს ადარებდნენ, ეს არის როგორ შედარება იცით, აი ახლა ქართველ ფეხბურთელზე რომ თქვა რომ მესსგავს, მესი ვიტარისო რა. თვითონ დედა ამბობდა რომ სულ მაწამები მკლავდნენ, ძალიან მინდა რომ კომედიაში გადავიღონ და არ გამოვიდა ეგ ამბავი რაღაცნაირად. გარდაცვალებამდე ძალიან მიყვარდა ტაბლიაში ვიტან, ვახტანგ ტაბლიაში ვიტან და თხოვა რომ გადავიღო. ქედა და კოტეში გადაღებულია პატარა ეპიზოდი, სადაც დედა ცეკვა და ტაბლიაში უნდა უთხრა რომ მე ქეთევან წამებულში მინდა გადავიღო. ნეტავი გადავიღო, მაგრამ შეწყვიტა ეს ყველაფერი. 1927 წელს ახალგაზრდა ლეო პუშმა და ნიკოლოზ შენგელაიამ ნატო ვაჩნაძე ფილმზე „გიული“ მიიწვიეს. მსახიობმა ნიკოლოზ შენგელაიასთან მნიშვნელოვანი სკოლა გაიარა. „ნათელა“, „გიული“, „ნარინჯისველი“, „სამშობლო“ ის ფილმებია, სადაც ნატო ვაჩნაძემ პლასტიკისა და კინოენის სპეციფიკა აითვისა. სწორედ ამიტომ ნატო ვაჩნაძემ ნიკოლოზ შენგელაიას „საკუთარი ცხოვრების“ რეჟისორი უწოდა. აბსოლუტურად გამოუცდელი, სრულიად ბავშვი მოვიდა კინოში და იზრდებოდა ქართული კინოს ზრდასთან ერთად, სხვადასხვა რეჟისორებთან თითქმის ერთდროულად მიიღო მონაწილეობა. მისი პირველი რეჟისორი იყო ბარსკი და ბეკნაზაროვი, შემდეგ წულწუნავა, შემდეგ უკვე კოტე მარჯანიშვილი. ხოჭდა თავის ოსტატობას და თითოეულ ამ ფილმში სრულიად განსხვავებით თითქოს ერთი ტიპი ისა ისეთი ჩაგრული დაუცველი ქალის სახე შექმნა, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებული სახეებია. ყველაზე მნიშვნელოვანი თავისი როლები მან სწორედ აი ამ 20-იან წლებში შექმნა, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია უკვე ხმოვანი ფილმები.
20-30-იანი წლების მიჩნაზე უხმო კინოთანდათან ადგილს უთმობდა ტექნიკის სიახლეს ხმოვან კინოს. ამ ცვლილებამ ამეტყველებულმა ეკრანმა მუნჯი კინოს ბევრი ვარსკვლავი სამუშაოს ჩამოაშორა. როგორც ნატო ვაჩნაძე იხსენებს, თეატრალური მსახიობი მათ ხმით და პროფესიონალიზმით ეჯიბრებოდა. მსახიობი კოლოსალურ შრომას საჭიროებდა. უხმო და ხმოვანი კინოს ბარიერის გადალახვა ყველამ ვერ შეძლო. ეს ძალიან დიდი პრობლემა იყო ძალიან ბევრი დიდი ხელოვანისთვის, მათ შორის ჩარლი ჩაპლინისთვისაც, ხო, კარგა ხანს ის ვერ ეგუებოდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა თავისი სტილი და მიაჩნდა, რომ კინო ეს არის აი მოძრაობის გამოსახულების პლასტიკის ხელოვნება. გამოცდილება არ ჰქონდათ, ისინი ფაქტურად ქუჩიდან იყვნენ, ხო, მოსულები. თუმცა ნატო ვაჩნაძე იმ მსახიობთა რიცხვს აკუთვნის, რომელიც ძალიან ბევრს მუშაობდა თავის თავს. მას პედაგოგად ყავდა მალიკო მრევლიშვილი, რომელიც ძალიან ბევრს მუშაობდა მასთან იმაზე, რომ დაეძლია ეს პრობლემა და ყოფილიყო დამაჯერებელი და ორგანული ქმოვან ფილმებში. 1984 წელს ნატო მიხეილ ჭიაურელის ფილმ უკანასკნელ მასკარადში მონაწილეობს. მიუხედავად იმისა, რომ ჭიაურელმა მას ვერანდო სიტყვიერი როლი, ვაჩნაძემ ამოცანას შესანიშნავად გაართვა თავი. ამ ეტაპს მსახიობის ახალ ხარისხში მოღვაწეობა უნდა ვუწოდოთ. უკანასკნელი ჯვაროსნები მსახიობისთვის ერთ-ერთი პირველი ხმოვანი ფილმია, სადაც ნატომ ციციას როლი შეასრულა. საკუთარი თავისადმი უკომპრომისო ნატო მუდმივად თვითგანვითარებაზე ფიქრობდა და როგორც კი დრო გამოუჩნდებოდა, მაშინვე რიგით კინემატოგრაფისტად იწყებდა მუშაობას. ეს კი უიშვიათესი შემთხვევა ამ მსახიობის ბიოგრაფიისათვის, თუმცა მას პროფესიისათვისების დაუოკებელი სურვილი ამოძრავებდა. 1953 წლის ივნისის დასაწყისში მურმანსკში წავიდა საქმეზე. იქედან მოსკოვში გამოიარა. თბილისისკენ არც ერთი ბილეთი არ დახვდა. მაშინ მორიდებით უთხრა მოლარეს, რომ სახალხო არტისტი ნატო ვაჩნაძე იყო და სასწრაფოდ უნდა დაბრუნებულიყო თბილისში. გახარებულმა მოლარემ სასწრაფოდ მოხსნა ჯავშანი. ასე ერგო ნატოს საბედისწერო ბილეთი. მეგობრობა ქონდა მას თეთევან მაღალაშვილთან, ელენე ახვლედიანთან, საუცხო წრე ყავდა რა თქმა უნდა მას მეგობრების. ისინი ხშირად სტუმრობდნენ კახეთს და იკრიბებოდნენ ასევე თელავშიც, გურჯაანშიც, გადიოდნენ სტორის ხეობაში, გრემი უყარდა ძალიან ნატო ვაჩნაძეს და ხშირად სტუმრობდნენ ხოლმე კახეთს. ერთ-ერთი ასეთი სტუმრობის დროს გრემის მონასტრიდან რომ ბრუნდებოდნენ უკან, რაღაც თავის ჯგუფს ჩამორჩა ნატო ვაჩნაძე და ელენე ახვლედიანი მოტრიალდა და უთხრა, რომ წამოდი ნატაშა, გვაგვიანდებაო და ის გაჩერდა, თითქოს არ მიაქცია ყურადღება და ეს ციხესიმაგრის ძირში დგას რაღაც ბებერი პანტის ხე, აი დაკოჟრილი ფესვებით. და დიდხანს მიჩერებოდა აი ამ ფესვებს და მოუბრუნდა ელენეს და უთხრა, რომ აი ამ პანტის ძირში დამასაფლავეთო. Ну, რა თქმა უნდა, ელენე გაუწყრა, რას ამბობო, რა სისულელეს ლაპარაკობო. და აი ამ ამბის მერე ის მალე გარდაიცვალა. მოსკოვიდან ნატო 1953 წლის 14 ივნისს თავის დაბადების დღეს გამოფრინდა. ავიაკატასტროფა თვითმფრინავმა ნიკოლო შენგელაიას სოფელთან ახლოს განიცადა. ნატოს ფერფლი და გადარჩენილი ხელი დიდუბის მიწას მიაბარეს. გიორგი ელოდებოდა უმცროსი შვილი მას თბილისში და უნდოდა რომ თავის ელდარიმ გამოაცილა, ელდარმა გამოაცილა მოსკოვიდან. ელდარი ამ დროს სტუდენტი იყო და უნდოდა რომ თავის დაბადების დღეზე თბილისში უმცროს შვილთან ერთად ყოფილიყო. სოხუმის თავზე საშინელი ჭექაქუხილი იყო და აფეთქდა თვითფრინავი ჭექაქუხილის დროს, ესე იგი დაეცა, ეს მეხი დაეცა თვითფრინავს და აფეთქდა. ეს ჩამოვარდა ობუჩში, ნიკოლო შენგელაიას მშობლიურ სოფელთან ახლოს, სამეგრელოში. და სიმბოლური დამთხვევა იყო. ნატო ვაჩნაძე გარდაიცვალა სამეგრელოში, ხოლო ნიკოლო შენგელაი 10 წლით ადრე, 1953 წელს გარდაიცვალა ის ავტომობილო კატასტროფაში სოფელ ვაზიანთან, ანდრონიკაშვილების მამულთან ახლოს. იდგა ნამდვილი სახალხო კლოვა. ტიროდა ხალხი, როგორც შეიძლება დაიტიროს სიკვდილი მშვენიერებისა. მისივე სულის ფარულ მშვენიერებას რომ გამოხატავდა, მით უფრო ასე უცნაურად გამქრალი.
შეიძინე კონდიციონერი ყველაზე დაბალ ფასად 499 ლარად მხოლოდ ტექნობუმში და გახდი გრანდიოზული გათამაშების გამარჯვებული. ტექნობუმი ეპოქა და ადამიანის გენერალური სპონსორი.